საქართველოს ბანკმა ქართული ოცნების და კარდაკარის წევრების ნაწილს სახელფასო ბარათებზე ერთი კვირის წინ დარიცხული მილიარდიანი დავალიანებები გამონულა. თუმცა ერთ-ერთ მათგანს კოალიციის წევრ რომან ბიწაძეს 875 დოლარი კვლავ ვალად რჩება. მის თქმით საქართველოს ბანკს ავტორიტეტის შელახვის შეეშინდა და ამიტომ გაანულა ჯარიმები. მილიარდიანი ჯარიმები 19 ადამიანს ჰქონდა დარიცხული და ამ დროისთვის ვალი სრულად მხოლოდ 4 მათგანს გაუნულდა. კოალიციის წევრების განცხადებით თუ ყველა ჯარიმა არ განულდება საქართველოს ბანკის წინააღმდეგ თბილისის საქალაქო სასამართლოში სარჩელ შეიტანენ. მე მაქვს აი ამერიკან ექსპრეს ბარათი, რომელზეც მე მინუსი არ მაქვს, კარგი მოსარგებლობა და მინუს 875 ლარი მიზის. ანუ აქაც ყადაღა. ვიყავი პოლიტიკური ნიშნი დაჯარიმებული, რა თქმა უნდა, მილიარდიანი ჯარიმით. ყოველდღურად დავდიოდი, გამოწმებდი ბანკომატზე, დღეს რატომღაც საოცრება მოხდა. ჩემი ანგარიში უკვე ყადაღა მოხსნილია და განულებულია.